აუცილებლად უნდა ნახოთ როლექსის ახალი ვებგვერდი. აქ წინასწარ შეძლებთ თქვენი საიმიგრაციო სტატუსის შემოწმებას დიდ ბრიტანეთში. შედიხართ sport.rolex.com-ზე, შემდეგ აირჩევთ თქვენთვის სასურველი ვიზის ტიპს. მაგალითად, ავირჩიოთ სტუმრის ვიზა. უთითებთ თქვენი სტუმრობის მიზანსა და ხანგრძლივობას, ვაწვევით გაგრძელებას. აქ უკვე აირჩევთ სამშობლოსთან კავშირის სიძლიერეს, წინა მოგზაურობების ისტორიას და თქვენს ფინანსურ შესაძლებლობებს. შემდეგ ისევ გაგრძელება. უთითებთ წინა ისტორიას, გქონიათ თუ არა უარი UK ვიზაზე და ხანგრძლივობას, თუ როდის გჭირდებათ ვიზა. ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ რომ გადახედოთ თქვენს გაცემულ პასუხებს და ნახოთ თქვენი პოტენციური ქულა სავიზო განაცხადზე. გახსოვდეთ, იმისათვის რომ თავი არ იდოთ შეცდომებს, შეგიძლიათ ჩანიშნოთ კონსულტაცია იურისტთან და მიიღოთ პროფესიონალური რჩევები. უთითებთ თქვენს პერსონალურ მონაცემებსა და სასურველ თარიღს კონსულტაციისთვის. აღწერაში დაწერეთ თქვენი ვიზის მიზანიც და ისიც თუ რა სტილით გსურთ კონსულტაცია, რის შემდეგაც აგზავნით მონაცემებს. ბოლო გვერდი და მოქმედება უკვე ვიზის დადასტურება. ამისათვის უნდა შეარჩიოთ სასურველი მომსახურების პაკეტი. და სულ ეს არის. თქვენი მოთხოვნა მიღებულია. იყავით ინფორმირებული და გაგეგმეთ თქვენი ყოველი ნაბიჯი წინასწარ.